რას მოიცავს ჩვენი კურსი Unity-ს და რატო არის კარგი ჯეულაპში სწავლა მაგ მხრივ. მოდი დავიწყოთ. Unity ეს არის პროგრამა, რომელიც საშუალებას აძლევს ადამიანს, რომელიც დაინტერესებულია თამაშების შექმნით, გააკეთოს ძალიან მარტივად მეორე და მესამე განზომილების თამაშები. თავდაპირველად Unity-ს დამფუძნებლები ფიქრობდნენ, რომ უბრალოდ შექმნათ კომპანია, რომელიც გააკეთებდა თამაშებს. მაგრამ მიუხედავად იმისა, თუ რამდენ პრობლემას და პრობლემას წააწყდნენ, გადაწყვიტეს, რომ შექმნათ Game Engine-ი, რომელიც მოაგვარებდა ამ ბევრ პრობლემას და დაზოგავდა ბევრ დროსა და რესურსს. ამ პრობლემებში ვგულისხმობ იმას, რომ მაგალითად როდესაც Unity-ს ჩართავ, ხდება თავისუფალი ცარიელი სცენა, სადაც შეგიძლია დაყარო ობიექტები და უკვე დაიწყო თამაშის კეთება. რაც ადრე ეგ იყო გაცილებით რთული, მაგალითად მაგ ცარიელი სცენის გაწყობასაც ჭირდებოდა საკმაოდ დიდი დრო, შესწავლა ბევრი რამის და მერე უკვე მაგის შემდეგ იწყებ თამაშის კეთებას. როგორც ჩანს, ეს პროგრამა არა მარტო მაგათვის იყო მარტო გამარტივების საშუალება, არამედ მთელი სოფლიოსთვის. ამ სლაიდზე ხედავთ, როგორ კეთდება და მეორე და მესამე განზომილების თამაშები და ეს ბევრისთვის ახლა შეიძლება ისეთი იყოს, რომ აი და რთულია და რაღაცა და მომავალში, როდესაც უკვე Unity-ს დავშვით, ჩაუშვებით, ისეთ შეგრძნება იქნება, თითქოს მაცივარი გამოიღეთო და ხედავთ შეულებრივ სურათს. Unity-ს გამოყენებით შექმნილი თამაშები. დარწმუნებული ვარ, ბევრს ტელეფონში გექნებათ ჩაწერილი ის თამაშები, რომელიც დაწერილია Unity-ზე. თუ ხსმენიათ Smash City, Monument Valley, Rooms, Crossy Roads და უამრავი კიდე სხვა პოპულარული თამაში. როგორ? ხო, უამრავია. ძალიან ბევრს, მოკლედ ძალიან პოპულარულია და ძალიან დახვეწილი დახვეწილი თამაშები. მინდა გავამახვილო ყურადღება ჩემ ორ საყვარელ თამაშზე, Monument Valley და The Rooms. ორივე არის თავსახტეხი, მაგრამ მინდა აღვნიშნო, რომ Monument Valley-ში ძალიან კარგად არის წარმოდგენილი Unity-ს შესაძლებლობები. პირველ რიგში ის, რომ ის არის იზომეტრულ სტილში და ასევე მოითხოვს, ასევე არის გაკეთებული ძალიან მინიატურულ გამარტივებულ სტილში. რამდენიმე წინადადებით არის სიუჟეტი გადმოცემული, უბრალოდ თამაშის შემდეგ, ბოლოს, რომ ამ დავხურე ეს თამაში, ესეთ შთაბეჭდილებები მქონდა, რომ თითქოს წიგნის ბოლო ფურცელი წავიკითხება არა და რეალურად შიგნით არ წერია არაფერი, უბრალოდ თამაშობ და მიყვები და ხვდები, რომ ამ ეს პრინცესა რაღაცა დანიშნულება გააჩნია. ანუ იმასაც მივხვდი, რომ Unity-ს აქვს იმის უნარი ხელოვნების ძალიან ბევრი დარგი გაერთიანოს. ამ დარგებში ვგულისხმობ პირველ რიგში ვიზუალს, ანუ ხელოვნებას არტის მხრივ, ასევე ხმის მუსიკის მხრივ, რომელიც ძალიან მოქმედებს, როდესაც თამაშობ. ასევე ლიტერატურული დამოკიდებულება შეიძლება იყოს იქ, რომ შინაარსი გადმოსცეს და შენი ემოციები თამაშით გადმოსცე და აგრძნობინო მომხარებელს და სხვა ბევრი რამ. The Rooms-იც ანალოგიური თავსატეხი თამაშია, მაგრამ გაცილებით უფრო დიზაინით და დახვეწილობით მომხიბლა. რაც კიდევ ერთხელ დამარწმუნა იმაში, რომ Unity-ს არ აქვს შეზღუდვები გრაფიკასთან. Unity-ს დადებითი მხარეები. პირველ რიგში აღსანიშნავია, რომ Unity გახდა უფასო წელს მეხუთე ვერსიის გამოშვებისას და ეს არის ჩემი აზრით Unity-ს კომპანიის ძალიან ჭკვიანური სტრატეგიული ნაბიჯი. ნებისმიერ საძლევს საშუალებას შექმნას რაღაც გრანდიოზული თამაში, ნებისმიერ აძლევს საშუალებას, რომ გააკეთოს ფული იმ ხრივ, რომ მერე შეძლოს Unity-სთან თანამშრომლობა. ანუ როდესაც Unity-ს აყენებ, აინსტალირებ კონტრაქტში, ასე წერია, რომ თუ შენ გაქვს ქმნი ისეთ თამაშს, ან წარმოადგენ ისეთ პიროვნებას, რომელსაც წელიწადში Unity-ს საშუალებით არ გაქვს შემოსავალი $100,000-ზე მეტი,
შენ შეგიძლია გამოიყენო Unity. ხოლო იმ შემთხვევაში თუ შენ მიიღე წელიწადში ამდენი შემოსავალი, უნდა იყიდო პროგრამა ან გადავხადო რაღაც პროცენტი. და ჩემი აზრით არავის თუ არ წარმოადგენს ახლა მაგას ეგ პრობლემა, იმიტომ რომ შესაძაც პროგრამა უფასო პროგრამა გაძლევს საშუალებას, რომ გახდე უკვე რაღაცა წარმოადგინო და არსო კომპანია და განვითარდე, არავის თუ არ იქნება ჩემი აზრით ფულის გადახდა Unity-სთვის პრობლემა. ასევე აღსანიშნავია, რომ საქართველოშიც კი და მსოფლიოში ძალიან ბევრი სამუშაო ადგილია. Unity-ს მხრივ შეგძლია, როდესაც Unity-ს დეველოპერი ხარ, არ არის პრობლემა ისო სამსახური და არა მარტო შეგძლია იყო დამოუკიდებელი ინდი დეველოპერი, რომელიც ჩაუჯდები Unity-ს, შეკრიბავ შენთვის საჭირო რესურსების მქონე ადამიანებს, დიზაინერებს, ხმის დამწერს და სხვა სფეროებში გარკვეულ ადამიანებს და შექმნი შენ თვითონ თამაშს, რომელმაც შეიძლება საკმაოდ დიდი შემოსავალი შემოიტანოს შენს კომპანიაში, ასე ვთქვათ. Human friendly interface აღნიშნავ იმით, რომ წინაური სურათი რო განახეთ და თითქოს შეიძლება მოგეჩვენოს ძალიან რთული, ამ დროს კიდე არის ძალიან გამარტივებული ყველაფერი. ძალიან მარტივად შეგძლიათ დაყარო ობიექტები, მისცემას ფიზიკა და შექმნა თამაში ისე გამარტივებული ღილაკის დაჭერითაც კი. ანუ ჯერ კოდის წერა შეიძლება არც დაგჭირდეს, ისე შეგვიძლია თამაში ააწყო. ასეც თორ, რაც კიდევ ერთ დიდ პლუსს აძლევს Unity-ს, არსებობენ კერდა დამწყები ყოველთვის Unity-ს დეველოპერს, არ აქვს სხვა რესურსები, არის მარტო, ხო? მას შეუძლია, აი დაუშვათ, ჭირდება 3D ობიექტები ან რაღაც ვიზუალი ან კიდეც რაღაც პროგრამული უზრუნველყოფა. მას შეუძლია შევიდეს ასეთ სტორზე და გადმოწეროს მისთვის ასურველი ობიექტები. მაგალითად, მოწყობა უნდა პარკეს, ხო? ის ხوار დაჯდება, ეხა ჯერ 3D შესწავლას ხوار დაიწყებს, რა აწყოს ის ხე, სკამეიკა და მთელი ამბები და ამიტომ შეუძლია გადმოწეროს, უბრალოდ მიალაგოს და მერე უკვე იმუშაოს საკუთარ თამაშზე და განახორციელოს თავისი იდეა. ამ შემთხვევაში game developer-ისთვის უფრო მნიშვნელოვანია gameplay, თუ როგორი იქნება, რომ ხალხი უფრო დაინტერესო. Big Support Society, რაც იმაზე მეტყველებს, რომ Unity-ს ძალიან ბევრი მომხმარებელი ყავს და სტატისტიკურად დღეს რეგისტრირებული არის 4.5 მილიონი დეველოპერი და ეს იმას ნიშნავს, რომ რამე პრობლემა თუ შეგექმნებათ, ან რამე, ნუ გაგიჭირდებათ რა თავისთავად, ეხლა პროგრამირება ისეთი რაღაცაა, რომ ყოველთვის არის stuck moments. და შეგიძლიათ გაგუგლოთ უბრალოდ და იქნება რაღაც 90% პასუხი ამაზე უკვე ვიღაცა გაჭერილა და თუ არა და თქვენ შეგიძლიათ Stack Overflow-ზე, GitHub-ზე და თვითონ Unity-ს ფორუმზეც დაპოსტოთ თქვენი პრობლემა და გიპასუხებენ მალევე. ამ საქმეში გარკვეული ხალხი, რა თქმა უნდა. მინდა აქვე აღნიშნო, რომ Unity არსებობს უკვე 10 წელია. 2005 წელს დარილიზდა პირველი ვერსია და უკვე დიდი დროა გავლილი და გამოცდილება, ასევე ანუ ხალხი არის ისეთი, რომელსაც საკმაოდ დიდი გამოცდილება აქვს. მუდმივად განახლებადი, აი უკვე 10 წლის განმავლობაში არსებობს კომპანია და უკვე მეხუთე ვერსია გამოუშვა, რაც იმაზე მეტყველებს, რომ კომპანია არ წვეს მუშაობას, ანუ ხوარი მომენტი, რომ რაღაცა შეიქმნება კარგი, მაგრამ რაღაცა რაღაც მიზეზების გამო ჩაიძირება ან ვერ განვითარდება და 10 წლის განმავლობაში, როდესაც ეს გამოცდილება გაქვს, უფრო და უფრო დიდი პერსპექტივები გაქვს, ანუ წინ. და ყველაზე მაგარი რამა, კიდე ძალიან ხშირად ვიყენებ ყველაზე, მაგრამ მართლა ძალიან დადებითი პლუსია, დადებითი რამ არის, რომ მას შეუძლია დაბილდო ერთი თამაში რამდენიმე პლატფორმაზე. ანუ რას ნიშნავს ეს დაბილდვა? შენ წერ Unity-ში, წერ რა, ქმნი Unity-ში თამაშს ერთხელ და შემდეგ უკვე შეგიძლია 21 21 ტიპის დევაისზე გამოუშვა ერთდროულად. ანუ რას გულისხმობ? ადრე იყო პრობლემა, ამის პრობლემაც იყო, როდესაც თამაშის შექმნას იწყებდი, ჯერ უნდა გადაგეწყვიტა რომელი დევაისისთვის წერდი, დაუშვათ Android-ისთვის, მე iOS-ისთვის. და შემდეგ დაუშვათ, აი თამაში გამოვიდა, ხო? Android-ისთვის დავწერე. ეხლა მინდა iOS-ეც იყოს. რაღაც მხრივ გადაწყობა გიწევდა, ანუ თითქმის ნახევარი სამუშაო თავიდან ქონდა გასაკეთებელი.
და ეს მხოლოდ ორი სფერო, ორი ბაზრის სფეროზე რომ გაგეტანა შენი თამაში. ამ დროს კიდე გაგაკ ეგრევე 21 სხვადასხვა ტიპის დევაისის ბაზარზე. ანუ აქვე ხედავთ ძალიან ბევრ, ნუ ეს ბრაუზერში შეგიძლიათ გაიტანოთ თქვენი თამაში Android, iOS, Windows Mobile და სხვა მოკლედ ძალიან ბევრი. ერთი რაც არის, კალკულატორზე დაბილო არ გაუკეთებიათ, თორე ეგაც იქნებოდა მგონი. ხო. ცა აქვე დავამატებ რომ Unity-ს გამოყენება საქართველოში. ანუ თუ ხსმენიათ Unity-ზე და თუ გამოგიყენებიათ, ან სადმე თუ გინახავთ ვინმე რო იყენებდეს. თუ გაქვთ ასეთი შემთხვევა. Game Jam-ზე. ხო, ანუ Game Jam-ზე არის ძალიან ხო. კი, და არა მარტო ლემონდო არის, რამდენიმე კომპანია რომელიც თამაშებს ქმნის და Game Jam-ზე, ან მაგალით მომყავს, იმიტომ რომ ან Game Jam, მოდი ახსნი რა არის, არის რაღაც ასე ვთქვათ პროექტი, სადაც 48 საათში ჯგუფებმა უნდა შექმნან რაიმე თემაზე ან საერთოდ დამოკიდებლად თამაში და წარადგინონ შემდეგ ან ინვესტორებთან, ან უბრალოდ ჟიურისთან. და ამ Game Jam-ზე დაფიქსირდა, რომ ყველაზე მაღალი პროცენტული მაჩვენებელი Game Engine-ებიდან, რომელსაც ხალხი იყენებდა, იყო Unity. არსებობს კიდევ Unreal Engine, Cocos Studio და სხვა მრავალი რამ, მაგრამ ქართველებიც და მათ შორის მსოფლიოც იყენებს Unity-ს ჯერჯერობით და მე გაჩვენებთ, უბრალოდ ახლავე გაჩვენებთ, რომ Unity-ს უკავია თამაშების ინდუსტრიის 55% ბაზარზე. რაც იმას ნიშნავს, რომ როდესაც Unity-სთან მუშაობ, ყოველთვის ის შეგრძნება გაქვს, რომ შენ მუშაობ ერთ-ერთ საუკეთესო პროგრამასთან. მე მაგალითად პირველად შევეხე game development-ს, როდესაც წერდი Flash-ზე. და Flash-ზე ყოველთვის მეუბნებოდნენ, რომ რატო ხარჯავ დროს, მალე მოკვდება, რატო წავალნუ ასთან. ყოველთვის მაინც ახლა ეს გულინტკიოდა იმხრივ, რომ პირველი პროგრამირება, პირველად შევეხე პროგრამირებას Flash-იდან, უკვე ყოველ შემთხვევაში კარგი დამოკიდებულება მქონდა მაგის მიმართ, მაგრამ ამის წინათ რამდენიმე დღის წინ წავიკითხე, რომ ოფიციალურად Flash-ი დარიბეს, მოკვდა. სამწუხაროდ ძალიან მეწყინა, ასე თქვა. ხო და ასევე მინდა როგორც აღვნიშნე, 4.5 მილიონი დეველოპერი, რეგისტრირებული დეველოპერი და 600 მილიონი მოთამაშე. რაც იმას ნიშნავს, რომ თქვენ თამაში თუ გამართლდა, შეიძლება 600 მილიონმა ადამიანმა ითამაშოს. და არა მარტო, როგორც აი გუშინგიოს ლექციიდან გავიგე, რომ ტელეფონები არის ადამიანის რაოდენობაზე მეტი უკვე დედამიწაზე, 7 მილიარდზე მეტი და თუ ყველა ტელეფონში არა და ნახევარში მაინც თუ მოხვდა თქვენი თამაში, ან და 1%-შიც მაინც უკვე ძალიან დიდ შემოსავლებთან გვაქვს ლაპარაკი. რას კითხვა ქონდა? ო, უკვე ძანგარია გეთქვა. კაი, ფაქტები, ხო, ან ფაქტებს ვამბობდი ახლა Unity-ს, ბაზრის მფლობელობის 55% როგორც აღნიშნე, closest competitor, ანუ უახლოესი კონკურენტი ფლობს მხოლოდ 17%-ს და ნუ დანარჩენები 38, წარმოიდგინეთ, რომ 38% არის ყველა სხვა დანარჩენი engine-ი. და აქვე ნუ პროგრესი და პროგნოზი, თუ როგორ იზრდება რეგისტრირებულ დეველოპერთა რაოდენობა და 2016-ში 5 მილიონზე აქვს პროგნოზი, მაგრამ ჩემ ეჭვიმა აქ უფრო მეტი იქნება. აი, ვამბობ შემოსავალს და რას გულისხმობ ამ შემოსავალში, ბევრ შეიძლება კითხვა გაუჩნდა, საიდან შეიძლება იშოვო ფული თამაშიდან. არის ძალიან ბევრი ხერხი ამ ყველაფრისა, როდესაც თამაში კეთდება, შეიძლება შენ გააკეთო თამაში ინაფარჩეში, რაც იგულისხმება, რომ მაგალითად ბერჯერ კონეთის შემთხვევა, რომ აი რაღაც კრისტალები, ხმლები და ეგეთ რაღაცები იყიდებოდა. ანუ ვირტუალური RAM, რაც თქვენთვის არაფერი არ არის, მომხმარებლისთვის რაღაცას ნიშნავს. თამაში ფულს იხდის. და ანუ თქვენთვის მხოლოდ შემოსავალია. არსებობს ასევე თამაშები, რომელსაც აქვს ბანერები, თუ გინახავთ უეჟრალი ნერვებს მოგიშლინათ და ანუ რო გაგეთიშათ ან ღილა ანუ შემთხვევით მოგიხვდათ ხელი, გადადის საიტზე, რაც ეს არის კომპანიისთვის შემოსავალი. არსებობს კიდე მარკეტოლოგიური ძალიან ბევრი ხრიკი, მაგრამ ხრები მაგალითად არის აი თამაშები ტაპზე, ანუ სუნდა აწვი უცებ ამოხდება რეკლამა.
და სპონტანა აწვევი. ამდოს ფული იმას შეძლის და შენ პროსტა ნერვები გეშლება. მეტი არაფერი. ან თქვენ ნერვებზე ფულს აკეთებს ხალხი, მაგრამ ანუ ინაფარჩესი არის ყველაზე გამართლებული ვარიანტი იმ ხრევრო, როდესაც თამაში არის არ არის ბანერები და ესეთი ნერვების მოშლერი რეკლამები, რომელიც 15 წამი გრძელდება და უნდა ელოდო რომ რაღაცა თამაში გააგრძელო, არის დახვეწილ თამაშად მიიჩნევა. ან თუ გაფინანსებული, значит, ხალხი იმდენად დაინტერესებულია შენ თამაში, რომ იმ ვირტუალურ რაღაცაში ფულს იხდის. მაგალითად, მომყავს Crossy Road, თუ გაქვთ ნათამაშები, ანუ ეე ყველაზე ძალიან პრიმიტიული თამაში არის, გზაზე უნდა გადახვიდე და ეგ თამაშები იყო, რავი, დენდიზე და ტელეფონზე, ნოკიაზე, ფანრია ნოკიაზე, ძალიან ძველი, რომ რაღაცა კუბიკი დადეს და რომ არ უნდა გაგიტანოს, მანქანა უნდა გადახვიდე ბოლომდე, ასე ვთქვა და ნუ ეს თამაში არის ბოლომდე ვერ გახვალ, იმიტომ რომ უსასრულობაა და მან უბრალოდ აი ესეთი მარტივი თამაში, ვინც ნუ და ასე ვთქვა 3 მილიონი შემოიტანა რეკლამებით. აი რა უბრალოდ და კიდე აღნიშნავ რომ ბაზარი რა იგულისხმება. ბაზარი იგულისხმება Google Play Store, App Store და ანუ ყველა დღეს განსხვავებულ ოპერაციულ სისტემას აქვს Store, ხო? მაგალითად, ну, App Store და Google Store. ძირითადად ესენია მაინც. და Unity, რასაც ანუ ისე 21 პლატფორმის დაბილვაზე რო გქონდა ლაპარაკი, ერთხელ დაწერ თამაშს და ძალიან ბევრ ბაზრის სფეროს მოიცა ვერდროულად. ანუ აღარ გჭირდება შენ გადაწყობა და წვალება ორმაგად და რესურსების და ფულის დახარჯვა მაგაში. მათ შეძლეს Unity-ის გამოყენებით, ესე იგი შენ შეძლებ. იქ თზელმედია. ანუ რას გულისხმობ ამას, ამაში რომ არ არის აუცილებელი იყო გენიოსი ან ფიზიკოსი, რომ შეძლო შენი აც საკუთარი თამაშის შექმნა, თუმცა ადრე იყო საჭიროება ამისი, იმიტომ რომ დაუშვათ შენ თუ გინდა რომ თამაში ფიზიკა იყოს, ჯერ უნდა შეგესწავლა ფიზიკა, რეალურად უნდა გაგეაზრებინა ეს და მერე შეგექვნა, მერე ფორმულებით უნდა დაგეწერა და მოკლედ მთელი პროცესი მოყვებოდა. ანუ თამაში რო შეგექვნა, უნდა ქონოდა უზარმაზარი ნებისყოფა იმ ხრივ, რომ ჯერ უნდა გესწავლა მათემატიკა, მერე ფიზიკა და მერე ოდესღაც ჩაუშვებოდი გეიმინგ პროგრამირებას. ეს დღეს არ არის საჭიროება, საჭირო და Unity-ის პირველი პროგრამა პრობლემა რაც გადაჭრა Unity-მ იყო ეს, რომ ნებისმიერ შეუძლია გააკეთოს თამაში და პროსტა just do it. გაუშვით თქვენი ფანტაზიები, გამოამჟღავნეთ თქვენი კრეატიულობა, რაც გიდევთ თავში, რაც ბავშვური ოცნება გქონათ, გინდათ სიზმარი, აიღეთ და გააკეთეთ, იმიტომ რომ შეიძლება ძალიან დიდი წარმატება და ავი პოპულარობა მოგიტანოთ. აღნიშნავ ასევე იმას, რომ Unity არ არის ჩაკეტილი სხვა დევაისების მიმართ, როგორც Apple-ის მხრივ, თუ დამოკიდებული მაგიტო ვამბობ, იმ მხრივ, რომ ძალიან მიკერძოებულია, ანუ არ აძლევს საშუალებას სხვა დევაისებთან, თუ თვითონ არ გამოუშვა რაღაც კავშირს. და Unity ამ მხრივ, ну, სუს ძალიან არასწორად შევა და Unity და Apple-ის სხვადასხვა რაღაცაა, მაგრამ იმას უსმავ ხავს, რომ არის ძალიან გახსნილი Unity-სთან შეგძლია დააკავშირო Kinect-ი, Oculus Rift-ი, Maio, Arduino და სხვა ბევრი რამ კიდე. Oculus Rift-ი GeoLab-ში არის და თქვენ თვითონ, როდესაც ამ კურსებს გაიყვით, როცა შექმნით თამაშს, შეგძლიათ მოარგოთ, ესა გაუშვათ და ნახოთ Oculus Rift-ში, იმიტომ უსმავ ხას Oculus Rift-ს, რომ გონი ბევრის ბავშვური ოცნებაა, რომ თავის ქმნილებაში, თავის შექმნილ თამაში ამყოს თავი. ანუ ძალიან ჩავახვიე, მაგრამ ეგრე შეიძლება იყოს. Maio-ც არის ჩვენთან. Maio-ს თუ იცით, მოკლედ აგიხსნით რა არის. აფიქსირებს კუნთის დაჭიმულობებს და აი მაგალითად ხელის მოძრაობები, იძლევა სხვადასხვა ბრძანებებს, მაგალითად ეს სხვადასხვა ფუნქციებია. რაც არის დღეს ვიდეო არის Unity, Oculus Rift და Maio გაერთიანეს და გააკეთეს თამაში, ასე რომ ვითომ რაღაცა ძალები გაქვს Oculus Rift-ში, ხედავ რა ხელები გაქვს და ამ კედელს აშენებ, ან ყინავ, ან ცეცხლებს ისვრი და ჩემზე ძალიან ბევრის ბავშვური ფანტაზიაა ეგ და მაგის განხორციელება რაღაც სასწაულია და ბევრი ემოციის მომცემია. Arduino ეს არის მიკროკონტროლერი, რომლის
რომლის დაპროგრამება შეიძლება და მე გამოყენება როგორც ჩვენ მოვისურვებთ იმ ხრივ რო ან დაუშვათ კარები გააღვან რაღაც ხელი გააკეთე რობოტის და აქვს უამრავი სენსორი რომლითაც შეიძლება ინფორმაცია შეიტანო unity-ში რა გულის ხომ მაგალითად მე და ჩემ მეგობარს ქონდა ასეთი ანუ პროექტი რა ანუ ჩანაფიქრე რომ გაგვეკეთებინა კალათბურთი ვირტუალური ბურთი იყო და ნუ ჩასაგდების კალათა ხო და იქ დავიღეთ Arduino სენსორი dimension sensor რომელიც დაშორებას ზომავს დავშოთ ხელიდან და თამაშობ კალათბურთს რა ანუ ესე გადააგდებ და ანუ იქ ვარდებოდა კალათაში ანუ ძალიან დიდი ემოციაა რომ შენ რეალური მოძრაობებით და შენ თვითონ გაკეთებული ხელსაწყოებით თამაშობ ვირტუალურად. დღეს ნუ კინექტი აკეთებს ანალოგიურს, მაგრამ კინექტი თქვენ გაკეთებული არ არის. და მაგ მხრივ არ არის დიდი ემოციები, თუმცა კინექტიც გაძლევს საშუალებას შეიტანო ის ინფორმაცია კარგად აღიქვამს მესამე განზომილებაში თქვენ შეხულს და ასევე unity-ში შეგიძლიათ ძალიან კარგად დაინტეგრიროთ და გამოიყენოთ თამაშებში. Arduino და SpaceX. SpaceX არის ჩვენი მიმდინარე ჯეოლაბის პროექტი, რომელსაც in action-ში განახებთ. და ანუ ჩვენ ლექციებზე ვისწავლით იმ საჭირო ცოდნას მივიღებთ Unity-სას, რომ შემდეგ თქვენ თვითონ დამოუკიდებლად შეძლოთ დაჯდეთ და უფრო განვითარდეთ და საბოლოოდ ჩამოაყალიბოთ თქვენი სრულყოფილი თამაში. ჩვენ ჯეოლაბში გვექნება ასე რომ საბოლოო ფინალური პროექტი, სადაც ამის გამომჟღავნება მოგიწევთ. ანუ თქვენი კრეატიულობა და ფანტაზია უნდა გამოუშვათ და შექმნათ რაღაც გრანდიოზული. შეიძლება შემოხვედით ჯეოლოგში უბრალოდ და გახვიდეთ ცნობილი მილიონერები, ეგეც მაგის პროცენტული მაჩვენებელიც არსებობს. და ჩვენ ლექციების ბოლო მესამე სამი ან ოთხი ლექცია გვექნება Arduino-ს მიმართულებით სტუდენტებთან ერთად. ანუ ისინი და გამზადებენ რამდენიმე სენსორს და ჩვენ ამისთვის გამზადოთ ჩვენს თამაშს, რომ მივიღოთ ამ სენსორებისგან რაღაც ინფორმაცია და მერე უკვე ვითამაშოთ ინტერაქტიულად ამ ორი ხელსაწყოს გამოყენებით. მოდი თუ პრობლემა არ არის, გაჩვენებთ თვითონ თამაშს. თვითონ. აუ ანუ ეს არის ძალიან გამარტივებული ფორმა თამაშის, აქ ისეთი არაფერი ხდება ჯერჯერობით. ანუ ჩვენი მიზანია დავსვათ რაკეტა დედამიწაზე, ნუ საბოლოოდ მარსზე, ნუ ტურები იქნება შესახვენი. ასე დავსვით და ანუ მორჩა, მეტი არაფერი, ანუ მიზიდულობის ეს არის რამდენიმე წამის საქმე, ხალხო, არაფერი არ არის ეს მიზიდულობის გაკეთება. თუმცა ანუ შეგიძლიათ კიდე ფიზიკა ნახოთ როგორ მუშაობს, არის ძალიან ანუ ეს ადანაირ დაწერილი არ არის ჩვენ მიერ. პროსტა თვითონ unity მიცის როგორ უნდა იმუშაოს რეალურ ფიზიკაში. და მოდი ახლა განახებთ თუ რა ინტერაქციები შეიძლება გავაკეთოთ. ან დავშოთ მიზანი არ დავსვათ, ზოგჯერ ესეც კი რთულია. რთულია უკვე გადმოვარდა. უფს. ანუ შეგვიძლია გავაფრინოთ და უღალატოს დედამიწას და გამოიძახოს ბოროტი უცხო პლანეტელები. ანუ ინტერპრეტაცია ამ თქვენზეა დამოკიდებული, შეგიძლია ძალიან ბევრი რამ შექმნათ და აქციოთ ძალიან დიდი შემოსავლის წყაროთ. ვერ გავგონი ავტორებს. ნიცა. ნიცა. და ესეც ესეც არის ეს ვარიანტი რომ გადავარდა და მთელი ამბები. ანუ ეს მაგალითი არის იმის რომ შეგძლიათ შექმნათ აი ეს ანიმაციებიც კი unity-ს მხარდაჭერით არის გაკეთებული. unity-ში ძალიან ბევრი
რამ არის ინტეგრირებული იმ ხრივ, რომ შეიძლება პატარა ცვლილებები შენ თვითონ შეიტანო. ეს ანიმატორ ანუ ანიმატორმა შეიძლება შექმნას თავისთვის ეს მოძრაობა 3D მოდელის, მაგრამ ყოველთვის პრობლემა იყო სხვა ინჯინებში ამის ყველაფრის შეტანა და თამაში, ну, ამუშავება და Unity-ში ძალიან კარგად არის გაკეთებული და მარტივად სხვათა შორის. და რითაც მინდა დავამთავრო, ეს არის მოკლედ. ხო. You must say to yourself every day I make games because I love it. და it's true. ანუ შენ თამაშს აკეთებ და ის უნდა გიყვარდეს კი არა, ავტომატურად გიყვარდება. ეს ადრეა, რა თქმა უნდა, ეს Forex-ის Alan Emrick-ი იყო Forex-ის თამაშების სიუჟეტის დამწერი, როდესაც არ არსებობდა არც Unity და არც, ну, ძალიან რთული იყო თამაშის შექმნა და უბრალოდ მოტივი ჰქონდათ ისეთი, რომ I make games because I love it. და რაც უფრო ამას ხშირად იმეორებ, გჯერა ამის. დღეს კიდე ამის საჭიროება არ არის, თამაშს როცა აკეთებ, ყოველთვის გეძლევა იმხელა იმდენი სიამოვნება, რომ გინდა და გინდა აკეთო. როდესაც თამაშს შექმნი რაღაცა ეტაპზე რომ მიიყვან, უვლი როგორც საკუთარ ბავშვს, გინდა რომ ყოველთვის საუკეთესო იყოს, გინდა რომ შემატო კიდე რაღაცა, აი, რაღაც ისეთი დამოკიდებულება იყო. ან მე პირად გამოცდილებას გიყვებით, იმიტომ რომ სულ ერთი ან რამები არ მეძინა რომ მოდი იქნებ ეს დავამატო, მოდი იქნებ ეს მოუხდება უფრო და კიდე teamwork-ში ძალიან კარგი დამოკიდებულება იმ ხრივ, რომ მაგალითად დიზაინერმა დახატა ხო პერსონაჟი. დიზაინერმა თავისი, ну, ემოციები ჩადო მაგაში. მე ანიმატორმა გააცოცხლა ეს პერსონაჟი, ხოლო მე Unity-ში შევიტანე და ასე თქვა შევფუთე და ბოლოს უკვე როდესაც ჩანს, რომ ყველაფერი მუშაობს ერთდროულად, ხო? ანუ სამივეს გვიხარო და იმ ხრივ, რომ მუშაობს და ძალიან ისეთ ემოციებს ვერ გამოხატავ, ასე თქვა და დარწმუნებული ვარ, რომ თქვენ თუ ჩაუჯდებით ამ Unity-ს, არ მოგაკლდებათ ეგემოციები და სულ იმის სურვილი გექნებათ, რომ მოდი გავაკეთო და ბოლოს მორჩი მოდი თავიდან გავაკეთო, იმიტომ რომ ძალიან ბევრი სიამოვნების მომტანია. და ასევე, რა თქმა უნდა, შემოსავლის. სულ ეს იყო და დარწმუნებული ვარ. მოგესწრებით. სტანდარტ. ხო, ან ჯეოლოგთან დაკავშირებით. ნა, თუ იმას ახტო გინდათ. ხო. ანუ საშუალება გაქვს, რადგან 3D მოდელირებაც არის Unity-ში და დიზაინ ინტერფეისი, დიზაინის შესწავლება საბოლოო პროექტზე უკვე შეიძლება. ხო, ეს როგორ დამაკეთოთ? მაგალითად 3D მოდელები დახატოს და შექმნას 3D მოდელირების სტუდენტმა ინტერფეისი მენიუს და ფიტოში და თამაშის დახატოს ინტერფეისის დიზაინერმა და უკვე თქვენ შეძლებთ რომ Unity-ში უფრო ძლიერად შეფუთოთ და აწყოთ პროექტი. ანუ ზოგადად როდესაც Unity developer-ი ჩდება მარტო დამის გარჩევას იწყებს, ყოველთვის ის პრობლემა აქვს, რომ მარტოა თავიდან და არ აქვს საჭირო რესურსები და ჯეულაბი არის სწორედ ის სივრცე, სადაც ეს რესურსები არის და საბოლოო ფინალურ პროექტზე მოგიწევთ მათთან ერთად მუშაობა. და როდესაც უფრო, ანუ რესურსებით ხვდებით და სწავლობ რაღაცას, უფრო კარგად გამოგდის და უფრო კარგადაც სწავლობ. ამიტომ ჯეულაბი არის საუკეთესო ადგილი მაგ მხრივ. კიდე რამე თუ არის კითხვა? თუ არ დარეგისტრირებული ხარ და სრული გავტრეგისტრაცია შეგვერი აქვს დაკეხმარო ფონდის შევსებაში რა კურსები? კურსები არის მასშტაბს და ჯოლობსზე ვიყვი. ორი სახის არის კურსები, არის საბაზისო და პროფესიული. საბაზისო კურსი არის ორთვიანი, 14 შეხვედრაა და იგულისხმება რომ ადამიანმა შეგაარჩია ცოტა ინოვი და როცინ ნაკადზე რო აღვა სტუდენტები ვაცები იყვნენ უნდა და პროგრამები, მაგრამ აკლერცა დაწყებამდე და საიდან დაწყებდა რომ დღეს მაგალითად მიდგომა არის ესეთი ამერიკაში რომ ეს გავს კიდე ერთი ახალი ენი შესწავლას. აი როგორც ინგლისური ენა სწავლობს ყველა პროფესიის ადამიანი არ შეიძლება. და თქვა თუ ფილოლოგი ხარ, გაძლიერებულია სწავლა თუ არახარ ფილოლოგი, ნუ მაინც შეგიძლია სწავლოთ. და ესევე არის ახაც არის აუცილებელი რომ მათემატიკური ფიზიკა შეგვიდეს ბექგრაუნდი, მეცნიერ ადამიანს შეუძლია ისწავლოს და აი გვაქვს ეს საშუალება 0-დან შეუძლია ისწავლოს ეს კურსი.
საბაზისო კურსებში გვაქვს გრაფიკული დიზაინის საბაზისო კურსი, პროგრამირების საბაზისო კურსი, რომელშიც პროგრამირების აბსტრაქტულად ვერსტავდნენ და ვერ პროგრამული ენა და ფრონტენდის, ანუ ვებ-კვერტის გარენაცილის პაკეტების კურსი. მე მოდის ეს პროფესიული კურსები, რომლებიც ეს ჯგუფებად იყოფა, თქვა დიზაინის კუთხით, აი 3D გრაფიკა, აი რაც ნახეთ, სტუდენტის აწყობილი იყო ეს ობიექტები, რომელიც მე ნიკამ უკვე შეტარებითი შე პროგრამა. სამიდე გრაფიკა, გრაფიკული დიზაინი, როგორც აქ არის ინტერფეისის დიზაინი, გრაფიკული დიზაინში ამ შემთხვევაში მოვიდა მობილური აპლიკაცია.